좀 해야. 가만 좀 봐. 나 찬이. SMI입니다. 우리 이치 드라마인데 반반을 감이나 나친기한이 두. 대학 볼로시럼 나ход. 아 볼로시. 볼로시. 메롬 메라메 몸인데봐. 콜라페르 우나 가데이타는 볼로시. 오치레블랏. 알로. 야슈 비초에. 어 가모비지니 아바 라우케니시. 사스라포시 아나 즈모 이마시라 쿠야. 사모트로포시 다우세케 기데 라. 마인스 람마스티 카 셴즈 모바스 게피체비토. 기데 카이 파트롤 루아 다마카니 안 사카즈. 라비 비초 츠쿠와 다기슐라 투 라 셴즈 모바스 게피체비토. 비초. 라 짜모비고. 호카이 메비치 카라사스즈다스 호카이 მომისმინე აგე შენ მაინც ყოველი შემთხვევისთვის მოვას გაფიცებ რა სასწრაფოზე და იმაზე იყო მობილიზებული ხო ოკაი ბიჭო ნუ იბუსები ბიჭი გადავები რაღაცაში ხო კაი კაი მოვალ მალე კაი კაი შემოგო კაი გამარჯობა. შოკოლადი და რამე შაპანური მომიცი. გამელიგნებავთ. არა, ახ მშვილობა, არა, არა, ის მომიცნდეთ, აი. კიდე მოგეწეთ. მა. აა, გაბატონო. და. ერთი წამი თუ შეიძლება რა, რიგი რო დავიკავო და ცოტა უკარო დავიხიოთ რა. ახალგაზრდა, მე ვიდექი აქ რიგში თქვენამდე რა, უბრალოდ რაღაცა დამრჩა. წავეთი და აღიღე და მოვბრუნდი. გაბატონო, მე ხა წინასთან მეტყვის გევარ თუ კაკულიასთან ნახეთ ბოლოს. ძალიან მაინტერესებს. ისთან ნახეთ? ლელა კაკულიასთან. უზრდელი ხართ თქვენ ახალგაზრდა ვიღაცა ხართ რა. კიდე მე ვარ გაბატონო, უზრდელი ლამის თავზე გადამახტითო? დიახ, უზრდელი ხართ და თავხედი ხართ საშინელი. და ოჯახში გავდი. გაბატონო, მე და თქვენ შორის უზრდელი დედა. ენა! უზრდელი. ვინ არ ვარ გადასული? არ მომი, ალადინი არ მომი. შემოვა ეს ხალხი. რა ქნა მიშობ გამ. დიდი და ხარანე რომ შემიჩო. სიგარეტი ხომ არ გაქვს? რა? არაფერი. მაქს, მო. მაქ. მაქ, ძმა, ბიჭო. მაქ, ძმა, მაქ. მაქს, მო. მაქს, მეგობარო. მეგობარო, მაქს. მაქს, მეგობარო. ბიჭო, მაქს მეთქი, კაცო. მაქს, მო. მაქს, ბიჭო, მაქს, მაქს, ბიჭო. გამარჯობა. უცხოთ რაღაცას ვიკითხავ უცებ. აქ ეპილაციას გადაკეთებთ. დიახ, ყველა პროცედურა ультრა თანამედროვე აპარატით კეთდება. უსაფრთხოა? კი, სრულიად უსაფრთხოა. ჩემი ძალი მინდა ჩავწერო. როდის გნებავთ? როდის შეიძლება? თქვენ რომ მითხარით, როდის გნებავთ და მე ჩაგწერთ. აი, ხვალღო ჩამწეროთ 5 საათზე. კი, შეგვიძლია. მაგრამ აღა ხვალ 5 საათზე мама უნდა ვნახოთ. სხვა დრო აირჩიეთ? დღეს რომ იყოს 8 საათზე. ჩაგწერთ კი. მაგრამ დღეს 8 საათზე ჩემი ძალი ფრჩხილებზე უნდა ჩავწერო. მაშინ სხვა დრო აირჩიეთ. თქვენ როდის გაქვთ თავისუფალი დრო? თქვენ დრო მითხარით და ჩვენების მიერ დროს ჩაგწერთ. რა მაინტერესებს ეს ეპილაციები განსხვავებებს? არანაირად. როდის ჩაგწეროთ? მოდი ზეგ ჩაგწერეთ 3 საათზე. ესე იგი ზეგ 3 საათზე. მაგრამ ზეგ 3 საათზე ჯვრის წეღაზე ვართ. თქვენ მაინც ჩაგწერეთ და თუ არ მოვედით, ესე იგი 3 საათზე ჯვრის წეღაზე ვართ. კარგით. ჩვენაბული ხალხია. გამარჯობა, გისმენთ. ჩაწერილი ვარ დღესდღე. თქვენი სახელი შემიხსენეთ? თიკუნა. რომელ საათზე ხართ ჩაწერილი? დღეს ვარ 3 საათზე. უი, უკვე 5 საათია. ცოტა დაგვაგვიანდა. კარგით, ახლა პროცედურა უკვე დაწყებულია, მაგრამ რამის მოგიხერხებთ? ხო, მარცხნივ და პირდაპირ. მადლობა. მადლობა.
აი მე ღმერთო რა საცობები ამ ქალაქში გაუსაძლისია უკვე გაუსაძლისი აქ სულ ეგეთი საცობები ამ ქალაქში მე არ ყოფილა რა დიდი ხანია რა შემილამდენ უცხოტომელი სატამარა რა წაული და აკაური ვარ ხალბატონო არ ვარ უცხოტომელი აა ქართველი ხარ და კარგია თქვენ გაიხარეთ ახალგაზრდებო აბა რა გამრავდით და გაიხარეთ ჩემო კარგო თორე უკვე გაუტანელი გახთა ამ ქვეყანაში ცხოვრება დაგვიფხრეს დაგვიფხრეს მეკი გელი მომაწოდე გადასაც უკეთებ ეპილაციას. არა, კატებს არა. ანუ ამ კატას ეპილაცია არა აქვს გაკეთებული. არა, ესეთი ჯიშია. და ჩემი ძმისშვილი სხვათა შორის 22 წლის არის რა. აი, ატკა. გახტა და გათხოვდა. ესა და თქვენი მოკლე რამდენი წლის არის? 98-იანია მგონი. ხო, 98-იანი. გონი? ხო, ნუ დღეს რატომღაც ყველა ოჯახის შექმნაზე ფიქრობს. სწავლა არავის არ უნდა გენეცვალე და და თქვენი მეუღლე თუ სწავლობს? კი. რა კარგია. რა კარგი მეუღლე ყოფთ. ძალიან, ძალიან გაგიმართლოთ ახალგაზრდა. თორე აი მაგალითად ჩემი ძმისშვილს არც სწავლა უნდა და არც არაფერი. თავის დღეში წიგნი არ გადაუშლია რა. მარტო ყიალზე იყო აწყობილი სულ გენაცვალე რა. საერთოდ ყველაფერში мама მისგავს დიახ. აი, როდესაც ესეთი ფილოლოგი ყავს სახლში და არ გამოიყენებ, საერთოდ გაზე უნდა ვისაუბრო. გამუდოდა. აი, რა უნდა? რა დროს მაგის გათხოვება იყო, მაგრამ არა, არა, არ სწავლა უნდა და არაფერი არ უნდა და ადგა. გახდა და გათხოვდა. პრეტენზიები კიდე იცოცხლე, მომე და მომე, მომე და მომე. გაგიჟდები დედას გეფიცები რა, აი გაგიჟდები. აх, ბიჭო, ეს ქუჩა არის უეჭველი ძმაო რა. აჰა, ეს корпуსი სახეთ არის ძმა. აх, ბიჭო. კი. ეს არის უეჭველი ძმაო. ვიცა? აუ, ამას მე არქეოლოგი ხوار გონი ვარ, თო. რა საკეთებ? რა? აკ რა საკეთებ მე? მე ეტო. ო შენ აბა მე? სამი ჭიას ვეძებ, თო? რა შეძებ? ჭიაყელას. აი, აკ შენ ახლა ეძებ ჭიაყელას? ხო რა იყო, თო? კარგი. რა დგინდა ჭიაყელა ეგ მითხარი? ჭიაყელა? უნდა ვითევზაო, თო? აჰა. ესე იგი, სათევზაოთ მიდი. ხო, აბა ეხა ჭიაყელა რა წმინდა? კარგი, მაშინ ანკესი მაჩვენე სადაც აქვს, აბა? ანკესი? ხო, ხო უნდა ითევზაო. აი! ანკესი, თო? აჰა. ესე იგი ახლა უნდა იყიდო ანკეს. ხო, ჯერ ჭიაყელა დავითრია და ახლა ანკეს დავითრე. ძალიან კარგი. აბა, წამოდი მაშინ. სად უნდა წამოვიდე, თო? ანკესი ხომ უნდა იყიდო? აა, ანკესი, ჯერ იყიდე, მოდი. ეხავე, თო, ეხავე. აბა, მოდი, მოდი.
მიდი, მიდი, მოდი ვარ, ნუ გერიდები. არა, გენაცვალე, მე კი არ ვამბობ, რომ ხალის საერთოდ არ უნდა გათხოვდეს. აი მაგალითად დედა ჩემს, ჩვენ შვიდი შვილი ყავდით, დიახ, და შვიდივე წარმატებული. აბა. მაგრამ ყველაფერს თავის დროზე უნდა გაკეთება, სიყვარულსაც თავის დრო უნდა. აბა როგორ გენაცვალე, უნდა დააწყო, დაალაგო, ყველაფერი მოახერხო, ისწავლო და შემდგომ სიყვარული და ყველაფერი იქნება, იქნება კი არ წავა სადმე. აბა, ეგრეა ჩემო საყვარელო. თორე კი ბატონო, ისწავლე, დადექი ფეხზე, გაიმართე. მერე რაც გინდა ის გააკეთე, არა? აბა, ეგრეა ჩემო საყვარელო. ჩვენაც. აი ეს ანკესი სადღაც რახში წავიღო რა. დღეს იმენა მთელი დღეა კაროჩე რა. ერთი ჟურნალი დადეგინეცვალე რა, შემიძლია ვერ ვიხმები წელი მტკივა თემ ცხოვრება. აი რა კარგი ახალგაზრდა ხართ, როგორ გაომართლა თქვენ მეუღლეს. აი მაგალითად მე დღეს დილას ხო, ისეთი საშინელი ახალგაზრდა შემხვდა, აი გამაგიჟა, ესე იგი თმა არ ქონდა, თორე სულ ღერაღერა დავაპუტავდი. კი, ეს ჩემი ძმისშვილიც ნამდვილად ეგეთი ღლაბს გაყვებოდა ცოლად. იქნება ალბათ ერთი 20 წლის უნივერსიტეტი რა, დამთავრებული რა. მაგრამ რა თქინდა, мама მისმა გენაცვალე მანქანა უყიდა და თათია დასეინობინა მანქანი ზევითქვევით, ზევითქვევით. ეს ჩემი ძმისშვილი სუ ჩემ ძმას გავსა. აი ეგეთივეა ზუსტად რა, რაფრის მაგნისი რა. აი მე როგორ ვეხვეწებოდი ახალგაზრდა, როგორ ვეხვეწებოდი ჩემ ძმას თავის დროზე, არა გინდა ეს კაროჩნა არ მოიყვანო მეთქი რა. არ არის ჩვენი გვარის და ჩვენი აი ამ ოჯახის შესაფერისი, მაგრამ დაგიდე რა. ყველაზე კარგი კეთები ხარ. იცი ხარ გაწუხებ ისე? ნარა, ნარა უშო. ماشي მოგიყვები ხოლმე. სანამ ჩემმა ძმამ ნორკე შუბა არ უყიდა, ხوار წავიდა ოპერის თეატრში. აბა, ახლაც ზუსტად ვიცი ეს ამხელა ქორწილი რომ მომინდა, გენაცვალე და ეკუდა ბზიკობა და ეს რაღაცა და მიპრავაჟება და მოპრავაჟება და ზუსტად რომ გადამაყრევინებენ ახლა ამხელა თანხას წყალში. აი მითხარი ახლა ეს რა არის რა. აი მე მართლა მითხარი ხო არ გაცთე? არა, არა უშავს. არა, არა უშავს. და თქვენ მუშაობთ? არა, ჯერ არა. სწავლობთ? კი. რა კარგია. აი ისწავლეთ და გასაკვირველი იმუშავეთ კიდევაც. მე ვიცი ეგ ამბავი. იცი რა, ჩემოკარგო ახალგაზრდა, ერთი წუთი დგავალ, აი ჩანთას დაგიტოვებ და ორ წუთში მოვალ. აი მე უკაცრავად რა, ბოდიშ მართლა უნდა გავიდე, ძალიან მეჩქარება, ვერ მიხედავ რა. მაპატიეთ. ესეც კაი ტუტუცი ყოფილა რა. ხოვანდელ დღეს რო წეს კარის მოჯახუნებაც არის ის წესებად. მადლობა ნახვამდის. ნახვამდის. სათხარ. ხო, მოვრჩი მე უკვე. მოვდივარ. აქ რატო დგახარ? აუ, რავი, ვიღაცა ქალმა შიგნით იმენა და დინი შეღუნა და გამოვეკეცი, გამაკიჟა. ვინ ქალმა? დაგშვიდი? ასაკოვანია. თანაი სადღაც ბებია ჩემის ხელა რა. მე მშვიდად ვარ, მაგრამ შენ არ გაქვს ამშვიდებული სახე. წავედით. ხო რა. ჩამო. ხო დედა. აა, კარგად ვართ. ხო? ვა, რა სიურპრიზია. აუ, დღეს მე და გუგა მივდივართ კინოში. აუ, მე რო იყოს? კაი, ხო, კაი, ხო, всё, კაი, მოდივართ, კაი. რა ხდება? აუ, მამდე ჩემი ჩამოსულდა, რო არავიდეთ უხერხულია. აუ, კაი, კინოში არ წავიდეთ? აუ ხო, მაგრამ ძალიან უხერხული ავიდეთ რა, ხო. აუ, ზლიუს გადავწყვით ეს წასვლა რა. აუ ხო, მაგრამ წავიდეთ რა, უხერხულია მართლა. კაი ხო, წავიდეთ რა. მაგრამ კაი, კაი წავედით რა. რა ქენდა, სულ მეგოდება? კი, დავასრულე, წავედით. Thank you.
ჩამდენი ხანი? აუ, საცურ შევიყავით. გამარჯობა, დალიდეიდა. დეიდა კი არა ისა, დალიდა მიწახე. მამიდაშინი გელოდებათ, შემობრძანდით. მედიკო! ბავშვები მოვიდნენ, მედიკო! რა საკოტია? შენ გენაცმალოს მამიდამ ჩემი ოქრო მოდი მამიდა ჩაეყუტე ჩემი კრასავიცად და მენახე რა ლამაზი ხარ ოქრო ეს სულ მამიდას გავს ეს რა კარგი ბიჭია ვიკარის ეს გუგა ჩემი მეუღლე გუგა მე გუგას ვიცნობ კი მაგრამ სად მოასწარი კრენდი გაგიჟება სამარ გუგა გინეთველი მოდი კლინიკაში გავიცანი წეღან აი ეგრე ინტუიცია ხო არასო სამღალა სადახმა მოდი აქ აი ინტუიცია ხო ამღალა წადაგრეს ეგრევე მიხდი რომ ჩემი საძიძო უნდა იყოს ეგეთი ზუსტად არა გაზრდილი ანუ მე მამიდან ახე რა ჩამოგიტანე მე შე პოლონეთი და შეხედე საოცრება ჩაიცვი ბოლო მოდა ჩაიცვი სახე დააწყვე აი ასე ცოტა გადაკეცე ესე მოდურად შენ გენაც და რა გაგიდი რა ბიჭი რა დედამშობა ეგრევე მიწი გასხედით ხა გასხედით გადაიღეთ ხაჭაპური სანამ ცხელია კიდე სხვა რაღაცეებიც მოვა ხო გადაიღეთ გადაიღეთ სანამ დროა რა რატომ ხარ გამხდარი გუგა რა ვიცი სანერვიულო მაქვს ბევრი ალბათ სანერვიულოს მე ეკითხათ ბავშვი რომ შეგეძინებათ რა არ გადამრიო ბავშვ ველოდებით? არა, არა, ჯერ არა. რა? არა. ვითომ რატო არა? სანამ ახალგაზრდები ხართ, ყველაფერი უნდა მოასწროთ. ჯერ გაერთო. ნახონ, ესაც, ისაც. მე რა ყველაფერს მოახერხებენ? დალიკო. გაართობა და ტაშბანური მეერე, სანამ ახალგაზრდები არიან, ყველაფერს თავისი დრო აქვს რა. ეს საერთოდ მე კი არ მომიგონია. უფალმა თქვა რომ ქალმა უნდა ესე იგი ბავშვები გააჩინოს და კაცმა უნდა ინადიროს. ასეა ეს თავის დროა ყველაფერს. ამათი ნადირობა არ გაიშო. ადამიანია. მომისმინე ჩემო საყვარელო, მე თავის დროზე რაც გადავიტანე, ეს ყველაფერი რო არ გადამეტანა, არც ასეთი შემდგარი ქალი ვიქნებოდი და არც ასეთი დაფასება მექნებოდა სანათესაოში, ჩემო კარგო. ესეა ეს. მირთვი, ჩეგენაცველი, მირთვით კიდე მოვა ბევრი რამეები გადაგხდილიო. მომაწოდოთ ჩიქებილი მონასთან დაგისხავთ. ეს რა არის? ეს რა ლიმონათია? ნუ გადამრიეთ, რა გასმევთ ამათ საერთოდ. თამარ დედიკო, მე რო ისრაელში ცხოვრობდი. თიკუ, მადლობა. თიკუნა რა სახელია? მე შენ თამარი დაგარქვი. სიძე ბატონო. გუგა. გურამი. აი მე რო ისრაელში ვიყავი, გურამ ჩემო. ლიმონაცი კარავინ არ სვავდა, რა გასმევთ საერთოდ ამას მე იქ ეშკალიოთ სვავდი. დიახ, სასწაული სასმელი. მირთვით ეხა, მირთვით იმ ხელა ფული მაქვს გადახდები, წარმოდგენაც არა მაქვს. აი მე გურამ შენ გენაცვალე, ნახე ეს შენ ჩამოგიტანე პოლონეთიდან. უგემრიელესია გაგიჟდები. შენ ანუ არ გიკეთე ჩემი ნაჩქარი სათვალეს. ხოზურა. გიკეთებ ჩემო კარგო გავიკეთე. აქ ვარ, ბიჭო, რა დაგემართა? ხო ჩაგიგდე ლოკაცია. თბილისში, ხო, თბილისში. კიდე ქობულეთში არ წახვიდე შეიქ. აი მოდი აქა ვარ, კაი. მაგრამ მე ხა ცოტა რაღაცა მე მგონი მომიმატე წონაში და რაღაც ცოტა ის მაგრამ რა დროს უკარგად ქონდა იცი? არა, უშო, აი მადლობა, ჩემო ოქრო, გიჟდები ეს ხელარზე გიჟდები. ვაი მე გინდა ჩემი ოჯახის უბრალოდ დაურეკოთ. იცით რა კაი კაცია, გაგიჟდებით, მოიცეთ უნდა დავრეკო. ფანტასტიკური ადამიანი ერთი წუთი დაურეკოთ. Tikanis. Polilogi. Aftaina diamo dose muto. Zanasi de gipnalo de prodegana kis. Kerisu. Kerisu Ahilea. Ielnes ki mode meta papusia. Imi, imi dia. Imi. Imi magoke sine. Ahilea. Oso tus vasavidine toso. Ahilea. Ahilea. Oh. Ielnes ki mode meta papusia. Zanasi de gipnalo de prodegana kis. Yasu, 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 Aphilea, yasu. Πολύ λόγοι υπάρχουν, όχι ένας. Πουθανά δεν ξυπνά, ούτε πρόκειται να ξυπνήσει. Είμαι φανταστικούρη ადამιανία, ρε, φανταστικούρη. Τσάγι, πάντα τα ουτσίδε, βλάτ, τσάγι, πάντα. Ούι, τσάδι, τσμόβιδα, ρασάκουαρλο, βάβ, γιζδέμπι.
ხონდა მოკლედ მოგიყვეთ ამბავი რა. ანუ უკაც რაღაც მაპატიეთ. მეგობარს დავხვდები და მოვალეხლავ. აი, გელაცვალე გურა მილიხა. რა მომუზილიზი ხარ თამარ, შემოწყორე. ალო. სადა ხარ ბიჭო, მოვედი. ხედავ. აა, რა უცი ფოხვედი ზურის, აო? კარგი მე შენ ეკაიფე ბიჭო ჯოდასენს, ეს თუ ჩემი ძმა ხარ. კაი ბიჭო, რაღაც რო ჯოდასენს. მაშინ მიშვილიშ ძმავა დივიდა შეძმობას გებიცები ისეთ გაწამაციაში ვარ, არ ვიცი ძმა ესეთილა თუ კიდე როდის მე გაბიტერდი. ეს რა არის? შაპანიური და ეკესით დადიხარ, თევზაობა დაიწყე. ბიჭო, მე რეგეთ ხოგითხარი შეძმობას გებიცები დივიდან მე რავარ ხოძე მეთქი. კაი, წამო გელოდებია რა. რა? რაი, ზურა. ის კარგია. რა, თიკულას მამიდა რა? მიდარი? თიკულას მამიდა რა იყო? აუ, ბიჭო, წავალ და მოვა, რა ცოტა ხანში ძმობას გაგცე. და ახო, ბიჭო, ხომ არ გაჟრიო, წამო გელოდება ხალხი, ძალიან ცნობა. ზედა დამირეკეს და შეძმობას გებიცები, გავარდები და მოვა ლუსებ. ხო, ის მოიცა რა, ხალხი დედამისი გელოდება, თან ამდენი ხანია თიკულას. სიცხე თიკულას დედა, ბიჭო, სიცხვილია, წამო. Tamo. Gugu kach. Rasitsi gugu. Akosum qobizome. Turme parda ghiade teni polde. Romi qurebs me. Ai me. Meseli polde biuro qurebs qane takilani. Ida shemizli. მედიკო, ეს გუგას მეგობარია. ძალიან კარგი ბიჭია. შობლებიც ისეთი კარგი ყავს. კარგი ოჯახში აღზრდილი ახალგაზრდაა. დაჯექი ზურა. დაჯექი. მირთვი ზურა რამე. არა იყოს. რა იყო? კარგად ხარ? კი, ერთი წამით გამალდა შემოვარ კარგით. სულ ერთი წამით. გადაიღეთ, ძალიან ბრელი წადია. ვაჩი. უეჭველი გიცნოთ. რა ბიჭო რომ ვეცნე უეჭველი რაღაცას მაგზრომინებდა თუჩი. მარა რა ვერ გაიზარდა ესეთი სირი და დებილი როგორ ხარ შეუპეტო შტრაჭი. აх ბიჭო დახავს თუ ხე პირდაპირ გავიპარო შანსი არ არის მერე იმენა გუგუშაც გადიგიშდება. მარა რა უნდა მივიდე რა. რაც არ იქალი მაგის დედაცული. Thank you.